მოგესალმებით, მეგობრებო, დადებული ქონა, ხო, არსებული. ეგრეთ წოდებული წინასწარი. ხო, წინასწარი ხომ ითებებით. კი, ვისაც გაინტერესებთ, რა თქმა უნდა, ის არა ხო იცით, არავის არაფერს არ ვაძალებ. ამასობაში არსებული საქმეები გვახსოვს, ხო? გვაქვს ხეს გამაცხელებელი წოდები რინაის, ხო, რაღაცა სამწუხაროდ ხო მეც არ ვიცოდი და ამასობაში დავადგინე, რომ რაღაცა სანქციების და რაღაცა პოლიტიკური მიმართულების, რა ვიცი, სტატუსით ამასობაში ეს ბრენდები თერმოცენ შემოქონა და აღარ შემოდის. სამწუხაროდ ეს პატივცემული წყლის გამაცხელებელი ამასობაში ეს გავათვისნობიეროთ, ხო? იმიტომ რომ 25 გრადუს გაცხელებულ წყალზე, კი ბატონო, 3 წეტიზე მოგწევს, მაგრამ 40 გრადუს გაცხელებულ წყალზე, 40 გრადუსით გაცხელებულ უბრალოდ წყალს, 2 წეტიზე ვერ მოგართვით, ხო? ვინაიდან გვაძლევს 15 ლიტრს. ამასობაში შეიძლება საშხაპეში, ეგრეთ წოდებულ ტროპიკულში დავჭიდეს 40 ლიტრი. ამიტომ ეს გავათვისნობიერეთ, ხო? იმიტომ რას გვაძლევს რამდენ litrას, მაგრამ ახ არის აუცილებელი რამდენი გრადუსით გაცხელებულ ცხელ წყალს. ამასობაში გვინდა კომფორტული წყალი მივიღოთ 40 გრადუსით. ეხლა არსებული საკვები, ხო? არსებული საკვები უფრო კოსმოდროს გავს, კი ბატონო, ამასობაში ადამიანი რომ გაერკვეს, ხო? ისმის შეკითხვა 3 დღე, ხო? ამასობაში დამკვეთს ჩავართმევინე სალამ ჩამოვიდოდი არსებულ პროექტში, არსებულ კი ბატონო ფარჩში, 3 დღე მუშაობს კვები და არ გაითიშა და არც გაითიშება. ვინაიდან ეს მავნეობა, ხო? ეს მავნეობა სიცოცხლე აი ეს ხო მიმართულება, როცა ადამიანებს არ გავაცნობიერებული რა არის საერთოდ იდავლიკური მიმართულება. რატომ უნდა გავთვისნობიეროთ, იცით? იმიტომ რომ უპირველეს ყოვლისა თქვენ თავს არ უაზრდით საშუალებას უფლებას უბრალოდ და ამასობაში კიდე ლოიალობას უფრო მოედა შემთხვევაში ლოიალობას იჩენენ უბრალოდ დამკვეთები, ხო? იმიტომ რომ ცოტა არ იყოს ყურიზეში რომ მიიღოთ ხოლმე, ხო, 21 საუკუნეში და სრულად სიტყვის მნიშვნელობით მეცნიერებთ ეს. კაი გამაჯანსაღებელი პროცესები გექნებოდათ. მე ხო ამასობაში გავათვისნობიერებით და უკვე დაწმევებით საკუთარ თავში იმას, რომ არ უნდა გავაკეთოთ ის მინიმუმ წარმოდგენა არ გაგვაჩნია, ხო, ამასობაში ეს კოსმოდრომის ნებრო ჰეს უბრალოდ კოსმოდრომის არა, ნებრო ჰესო წარმოადგენ, ხო, ვითომ რაღაც ხო, 1.50-60 ვინტილია და რომ მუშაობდეს კიდე ჯანდაბას რაღაც ადამიანი ფიქრობს, რომ ვიღაცამ რაღაცა, ხო, გააკეთა ამასობაში წარწერებით პირველი სათორი, მეორე სათორი, სამი სათორი, სულ არის 14 რადიატორი ამასობაში პირველი სათურის ჩათვლით, პირველი სათურში ეს 4 ცალი რადიატორი საერთოდ გაუქმებულია, არ მუშაობს, ესე იგი ფიზიკურად გვაქვს 10 რადიატორი. გაყოფილი ამასობაში კონტურებით და ამასობაში 7 კინკილა კონტური პირველი სათურის, აი სადაც ვიყურებით ჩვენ, აი პირველი სათურზე, აი ზუსტად აი არსებულ პირველ სათურზე გვაქვს იატაკის გათბობა. ამასობაში ვაგვირდებით, ხო? რა არის ეგრეთ წოდებული მიწოდებაში და ხო ეგრეთ წოდებულ უკუსვაში. არაფერი და ვერაფერი ვერ იქნება და ამასობაში 3 დღე მუშაობს ქვაბი, ამასობაში არც რადიატორები არ მუშაობს და არც იატაკის გათბობა, ეს მაგარია, ხო? ადამიანმა მემონტაჟი მაგარი უნდა მოინდომო, ეგეთი სტატუსით გააკეთო გათბობის სისტემა. არ ვიცი, ხო? ეს ყველაფერი. როგორც ჩვენ ენაზე, ხო? ჩემ ენაზე როგორც ყოველთვის პრინციპში არის ეგრეთ წოდებული ეს, ხო? ხარაკირი, ვინაიდან ხარაკირის გარშე აქ არაფერი არ გამოვა, ბოდიში და სადრამიდის, ხო და ვისარამედის, ამაში ჩვენ არ უნდა ვიყოთ, ხო? ამასობაში უკვე ჩახედულები, ვინაიდან აუგე წარმოდგენას რთული არის, ვინაიდან კი ბატონო, ხო, ყველაფრის დადგენა, ჩემთვის ეს პრობლემას არ წარმოადგენს, მაგრამ მე უფრო იმ ადამიანებს ვეკითხები, ხო, რატომ აკეთებთ აი ესეთ მიმართულებას, სადაც მინიმუმ, ხო, უკვე 21 საუკუნეში ის ვერ გაიგეთ, რომ ფილტრის დანიშნულება არის ჰორიზონტალზე, ხო, ეგრეთ წოდებული, აი ზუსტად აი ეს, ხო, გასვეფრიც რო უზახიან, ხო, თქვენ ენაზე პრინციპში აი ეს, ხო, რა ვიცი, ვერ აგიბეჭდეთ, ვერ ჩავწვის სიღრმის ეუბათ. თუ ფიზიკურად პრინციპიულად აკეთებთ, კი ბატონო, აკეთეთ ხო და ამასობაში საბოლოო ჟამს ეს დამკვეთების ამასობაში, ხო? დამკვეთებსაც მიგითებთ სხვადასხვა შორის პრინციპში და პატივცემულო დამკვეთება, ხო? ესეთ სახით გაკეთებული გათბობის სისტემები არ უნდა ჩაიბაროთ. რეალობაა ეს, სამწუხარო რეალობაა, მაგრამ არ უნდა ჩაიბაროთ. ამაში ერთ კაპიკს არ უნდა გადაიხადოთ, ამასობაში რაღაცა როგორც შევხედე, ხო, რაღაცა ბოლო ტენდენციები მაჩვენა, ჩვენ მიხვალთავთ და ამასობაში მე ბატონოზააც არა, ზააზარ გურა ხარ, მიშვერეთ, დაივიწყეთ პატივცემულო. ჯერ რო იაროთ გეუნებით და მე უკვე ჩემენაზე გადმოვალ, ხო? დაივიწყეთ. იმას რასაც ვერ წარმოდგენა არ აქვს, იმას არ უნდა მოკიდოთ ხელი. მოკიდეთ იმ შემთხვევაში ხელი, როცა მე მიგითითებთ ამასობაში, კი ბატონო, მაშინ თუ კი მასე წავიდა პრინციპიალურად საქმე, პრინციპიალურად მიგითითებთ, კი ბატონო, პრინციპიალურად, რასაც გეტყვით ის გამიკეთეთ. ამ შესაბამისობაში ის იმუშავებს. დაგვეთ არასოდეს შემთხვევაში, არავითარ შემთხვევაში ხარში არ უნდა გაიყვანოთ. თამაზობაში თქვენ რაღაცა ბოლო ტენდენციები ხო კიდე სასაცილო მიმართულები აღიბეჭდა უკვე ხო 21 საუკუნეში, ვაჩხლართავთ თამაზობაში ზაზად მიშველი რა, სისტემა არ მუშაობს. დაივიწყეთ.
ხო? უკვე დიდი ხმით ვიზახეთ. დაივიწყეთ, იმიტომ რომ მე უკვე ყურიძეშიც მიიღებთ. მიწყინეთ, არ მიწყინეთ, მაგრამ ყურიძეშიც მიიღებთ უკვე, ხო? ამასობაში დაივიწყეთ ეს მიმართულებები. გააკეთეთ სისტემები ისე როგორც საჭიროა და ამასობაში ის ვინც არის და ჩახედული იმან უნდა გააკეთოს და როცა არ ვიცით და არავად გასასწორებელი საერთოდ არ გვაქვს წარმოდგენა, იმას დავანებოთ თავი. აი ჩემი მითება იქნებოდა მე მონტაჟებო. დაანებეთ თავი იქ სადაც საერთოდ არ ეკვირით. საერთოდ აი ეს გაკეთებული სისტემაში ამას არ ერთადერთი სტატუსი საერთოდ წარმოდგენა არ გვაქვს რა ხდება საერთოდ 21 საუკუნეში ხო აი და ამასობაში აი ჩახლართული აი ეს აი ამდენი შეტენილი ხო მასალა ფუჭად გადაყრილი იმიტომ რომ ვერაფერს ვერ გამოვიყენებ ამასობაში არც გამოვიყენებ პრინციპალურად იმიტომ რომ ეს ყველაფერი გამოიჭრება და ამასობაში ვიხილოთ დაბოლოებული სახით რას ვაკეთებ როგორც ვაკეთებთ სადაც მუშაობს იატაკის გათხოვაც თავის რეჟიმზე თავისი მონაცემებით თავის ხარჯით და ის რადიატორების რაოდენობა რაც არის არსებულ ფარჩში არაფერი არ მოიგონოთ გვაქვს ფიქსირებული რადიატორების რაოდენობა, მისი ფიქსირებული ხარჯი, იატაკის გათბობის კონტურები, მისი ფიქსირებული ხარჯი და ფიქსირებული პატივცემული ქვაბი, ხო, 32 კილოვატიანი. მისი ფიქსირებული ხარჯით ვინაიდან მასაც გააჩნია საცირკულაციო ტუმბო. ბორჩა და გათხოვდა, მეტი არაფერი. ვიხილავთ დაბოლოებული სახით, როგორც ყოველთვის.